მოკლედ თავიდან დავიწყებ რა. დაიწყე. ტრავმა როცა მომივიდა 2000 პირველი ტრავმა ეს ჯვარედინი როცა გავიწყვიტე იყო 2018-ის მარტში ვითამაშე. ხო, ნოემბერში ვითამაშე უოლსთან და მე მომივიდა ტრავმა მოკლედ გამიცდა თითქმის მთელი წელი და ვითამაშე იტალიასთან. იტალია, სამოა, ტონგა ქონდა ეგ თამაშები ვითამაშე. მაგის შემდეგ უკვე წავედით და ვითამაშეთ 6-0 და იწყებოდა მსოფლიოს მასამდებელი. მსოფლიოს მასამდებელი გავიარე და ბოლო, კია, მსოფლიო მასამდებელის ბოლო დამაგვირგვინებელი თამაში რაც იყო, სადაც უკვე ინტერნაციონალურ თამაშებზე გადავდიოდით, კინგსთან, ASE მოწმენდილ ცაზე, არ ვიცი, ფეხი დავდგი და მეორე ფეხზე გამიწყდა ჯვარედინი. ამ პერიოდში ლოკომოტივის სტადიონზე. ხო, ამ პერიოდში ვირიცხებოდი 2 აქში. გამიწყდა მოკლედ ეს ჯვარედინი, გვეგონა რომ ნაწილობრივი გაწყვეტა იყო, არ ვიცი, რაღაც ასწაულებრივად, არ ვიცი, ეგეთი რამე არ ხდება როგორ წესი რა, რაღაცა მე თან თითქოს ვიცოდი, უკვე ამ წინა ტრავმიდან გამომდინარე, უკვე ვცნობდი ამ MRI-ს რა, გაწყვეტილი რა, მაშინაც ეგრე მეუბნებოდი რომ ნაწილობრივი გაწყვეტა არისო და მე აღმოჩნდა რომ სრული გაწყვეტა იყო და ამ MRI-საც რო უყურებდი, იგივე სურათი იყო ზუსტად რა. და თავს მიმშვიდებდი რომ ალბათ ნაწილობრივია, ნაწილობრივია და ბოლო-ბოლო სამი კვირის მერე ამ გაწყვეტილი ჯვარედინიდან მაშინ რომ გეგონა ნაწილობრივი იყო, რაღაც არ ვიცი ხა იმისავით არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ დღეში 3ჯერ თუ 4ჯერ ისეთი ვარჯიში მქონდა ამ ფეხის გასამაგრებლად, რომ ის თამაშია მე თამაშია, რომ ჯოჯოხეთი იყო რა, ცხოვრება არ მქონდა ის სამი კვირა, არ ვიცი. აი ლევა, ეს მერაბ, შეგიძლია დეტალურად გითხრა როგორი ვარჯი ბევრს აინტერესებს და ბევრი ვერ აფასებს. აი იმას რაც ჩეულებრივი დღე პერიოდის. აი გეტყვი, მაგალითად დღეები წავიდე ბაკერიოში შოტლანდიაში, მე აქ დავრჩი. ჯერ ხო ჯოჯოხეთი იყო, ხა მთელი ჩემი ცხოვრება მაგ მომენტში ყველაფერი პირადი ჯერ სოფლიოს მასამდებელი იყო 2019 ისეთი რომ აი არ ვიცი რა, ანუ სპორტსმენს ნებისმიერ. მოდი მოგვიყევი, აი დეტალურად დავიწყოთ, აი 2019 წლის მოსამზე. ვიცით რომ ძალიან ძული იყო. აი 2019 წლის მოსამზეველი სანამ ჯერ ვიყავი იდეაში, ერთ ფეხზე მქონდა ის რა. იდეაში მაშინ უცხოელი მწვრთნელები ყავდა, ნუ მილტონი და მილტონმა ჩამოიყვანა ეგეთი მწვრთნელი. სუპერ რაგბიდან რო წამოიყვანეს ხო? კი. რომელსაც რომ გადაწყვიტეს რომ მოკლედ ჩვენი ფიზიკური მონაცემები უნდა ყოფილიყო, არ ვიცი, აი ტოპზე ტოპი და იმაზე კიდე უფრო ტოპი და რეალურად რადგან უნდათ რომ ეგ ყოფილიყო. ესეთი მოთხოვნა ქონდა რომ სოფლიო ჩემპიონატის მოსამზადებელ ეტაპს ვინც შეუდგებოდა, ანუ ვისაც დაუძახებდნენ, ყველას უნდა ჩაგვებარებინა ტესტები. ტესტები ითვლებოდა, ეგეთი ტესტი არის იო-იო ტესტი ქვია რა, სპორტსმენებმა იციან. მოკლედ დარბი ხარ დროში, ტემპინელნე და მატულობს და ესე საფეხურები, ეგრეთ წოდებული ლეველები ემატება. იწყება რაღაცა 5 ლეველიდან და ადიხარ ზევით და უკვე ყველა იმას პოზიციას თავისი შესაბამისი იო-იო აქვს. მოკლედ ყველა ეს და აქ არსებობს სოფლიო სტანდარტი, არსებობს ჩვეულებრივი დონე, მე არსებობს უკეთესი დონე, მე არსებობს ძალიან მაგარი და მე ბოლოს არის ვორლდ კლას ეძახიან სოფლიო სტანდარტი. ვინც ვირბინეთ, ვინც ირბინა ეს პერიოდი ამ იმაში, რა ქვია, სანამ შევიდოდით მოკლედ ამ მოსამზადებელზე, უკვე ყველამ ვირბინეთ თითქმის სოფლიო საუკეთესო შედეგები. ყველა ვიყავით მაგარი მომზადებულები, რომ იმიტომ რომ მოთხოვნა იყო ეგეთი. მაგის მერე დაიწყო, აღონთ არ ვიცი ახლა როგორ გადავცე გულ შემატკივარც რა, ანუ იწყებ მაგალითად დილას იწყებდი 7 საათზე. 7 საათზე იწყებდი მობილურობით. მობილურობა არის ვარჯიშები, რომელიც მოქნილობის ვარჯიშები არის, მაგრამ ძალისხმევას მოითხოვს რა, მობილურობას რო ამთავრებ, შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანმა ეგ მობილურობა რო აკეთოს მარტო დღეში ერთხელ, იმისთვის ჩაითვალოს რომ ივარჯიშა რა და მთელი დღე შეუძლია წავიდეს სამსახურში და ნავარჯიშები იყოს. Ну, გაბერილბურთებზე. გაბერილბურთებზე და მოძრაობები და ჩაკუზული მოძრაობები. პატარა წონით ხარის გამაგრება და სპორტები, მოსაბეზრებელი და ეს მოსაბეზრებელი. ხო, და დამღლელი ფსიქოლოგიურად. მაგით ვიწყებდით, მე მაგის მე გადადიოდა ну кое-ба აწონვა ეგეთი რაღაცეები მონიტორინგი ხო ცალკე მაგის მერე იწყებდი დარბაზის მერე ქონდა მოედანი მოედნის მერე ქონდა ტატამი ტატა და მოედანზე ასევე ქონდა ფიზიკა ანუ ფიზიკური და დატვირთვები ეს ყველაფერთან სიცხეში ხდება მერე ისვენებ მერე გამოდიხარ ისე მოედანზე და მოედანზე გაკ ძალიან ძალიან რთული სარაგბო ვარჯიშები ანუ ტემპში კონდიშნინგ გეიმს ეძახიან რა, როგორ ანუ
ფიზიკური სარაგბო თამაშები. ოღონდ ეს გათვლილია რომ ბევრი ირბინო. და მაგის მერე მაგას რო ამთავრებ, სერიებად არის დაყოფილი, ისევ დარბიხარ. შუა მოკლედ ძალიან რთული რა, ეხა მოსაყვად კიდე ძალიან მარტივია, ეს ყველაფერი ხდება 40 გრადუსი ციხეში და მოკლედ აი ესეთი პერიოდი გავიარეთ. და ტატამს რო ვიძახი, ტატამზე არის კომბატი, ოღონდ კომბატი არის ერთმანეთის ხოცვა რა, ვაფშე დანდობა არ არის. იგივე ძიუდოს ვარჯიშები, ოღონდ რეგულარული ვარჯიშები. ხო, რა ტატამზე შედიხარ და ბოჭვა და აქში ჩასვლები და 100%-იანი კონტაქტი არის ყველა ეგეთი ვარჯიში და თანაშუალედებში კარდიოები. მოკლედ ეს გავიარეთ სამი თვე. და ნუ ალბათ ამ ყველაფრის ფონზე რო აი ესე გამოვიფიტეთ, აი ესეთ ლიმიტზე რო მივედით იმ ხალხს, ვისაც ცოტა ისეთი ფონი ქონდა რა, ტრამვული ფონი ქონდა, იმათმა ვეღარ გაუძელით მოკლედ და მეც ცუცხირიძესაც რაღაც მოწმენილ ცაზე ფეხი მოხდა, ძვალი გაუტყდა წვივის. და მოკლედ ტრამვები ბევრი იყო რა ბიჭებს ის მოკლედ რა ვერ გაუძელით კარგად, მე ხა უცხოელის დაგეგმილი იყო და იმან პირდაპირ უთ დავალება ქონდა რომ ჩამო ისე რა დავალება ქონდა ის რომ ეს ბიჭები მიიყვანე ისეთ ფორმაში როგორც ადამიანი არ ყოფილა. ანუ ტრავმის რეციდივემა გაიღვიძეს ამასობაში ხო. მიიყვანეს და ნუ ეგრე გამო. ვეღარ გაუძლ ორგანიზმს. საბოლოო ჯამში მე ეს ჯვარედინი მოკლედ გამიწყდა თუ დავიზიანე ბიჭი. ხო, ბიჭები წავიდნენ იმაში, შოტლანდიაში, მე აქ წავედი ლევან ნაჭყებიასთან, საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ქირურგია და მიკეთე და ზდის ჰორმონს. ზდის ჰორმონი არის, შენივე სისხლს გიღებენ, რაღაც აპარატში ატრიალებენ, აცალკევებენ სისხლს, ხო, ზდის ფაქტორი ქვია და ბუქსი იკეთებენ, რაც ეხმარება იდეაში ამყეს აღდგენას. ეს სამინემსი გავიკეთე რაღაც ფორცირებულ რეჟიმში და წავედი მე შოტლანდიაში. თავისთავად პირველი თამაში ვერ ვითამაშე, იქიდან გავფრინდით უკვე იაპონიაში. სადაც იდეაში დაგეგმილი, ანუ თუ შესაძლებელი იქნებოდა, უნდა მეთამაშე უოსის თამაში. მაგრამ თან ისეთი ტრავმა მაქვს, რომ უოსის თამაში კი არა, საერთოდ ოპერაციის გარეშე რამეს ვითამაშებ, წარმოუდგენელია. მოკლედ უოსის თამაში ვერ ვითამაშე და ვითამაშე შემდეგი თამაში ურუგვაისთან შეცვლაზე და მე ბოლო ორი თამაში საწყისში, მაგრამ თან მაგათ ურუგვაისთან თამაშზე. თან ეხა მე თვითონაც ხო ის განცდა მქონდა რომ ბიჭები არ დავაღალატო რა, ეხა ფეხი მткиვა, სტრაპი მქონდა, არ ვიცი რა მსისქე რა, გიფსი მედო ფეხზე და ის განცდა მქონდა რომ ბიჭები არ დავაღალატო, ეხა მოედანზე გავიდე და რაღაცა ვერ შევძლო და წვრთნელთან მქონდა ეგ ლაპარაკი რომ მეთქი მე ყველანაირი რისკი მიღირს მეთქი რა, ანუ ფეხი სურო კარიერო დავამთავრო მეთქი ამ თამაშების მერე მიიღირსო დავამთავრო ამაზე მეტისთვის არაფრისთვის თავი არ მაქვს მეთქი შესანახი, მაგრამ თქვენ თუ გააქვთ იმის ნდობა რომ მე შევძლებ ამას და გვენდობით, მაშინ ნუ თქვენი გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში ისე წამოვიდა ხა ნუტონთან იყო ერთად ეგლაპარაკი და ლევანთან რომ უღირდათ რომ მე მეთამაშა რა, ანუ უღირდათ იმიტომ კი არა მე ტრავმა რომ ან თავისთავად ექიმებთან ეხა ყველაფერი გავლენი ქონდა და ასე შემდეგ, ანუ უნდოდათ რომ მოკლედ მეთამაშა, რადგანაც ეგეთ სერიოზული თამაშები მოდიოდა. მოკლედ ურუგვაისთან თამაში შეცვლაზე ვიყავი და გახურებაზე ფეხი მეტკინა. ამას ახლა არავე ფეხი მეტკინა, მაგრამ და მეთქვი რა, სვაკეთე. ანუ ხო, ნუ გორუნდა იმას ხნა რა, ვეხი დავდგი გახურებაზე და კარიერას ამთავრა. იოგა არ ქონდა, ანუ მუხლის და დაახლოებით 50-50-ზე იყო ახლა ამ გადმოსახედა რისკი იმიც, რომ კარიერა დაგემთავრებინა მაქს ოფლიოს მე. ხო, ოღონდ ეგ ყველაფერი მე ვიცოდი და მწრნელება არა რა. ხო. რეალურად ეგრე იყო, იმიტომ რომ მე ახლა ეგრე მაგრა რომ მეტკინებოდა ფეხი, არ ვიძახდი მაგას. ცადე შენც რო რა. ხო, მე დასაკარგი არა, კარიერო დამემთავრებინა ეგ ჯვარინწერია. დასაკარგი არაფერი არ მქონდა და პროსტა აი ამით მინდა რომ ხალხმა გაიმასკნას, რა ქვია, გაიგოს. მე კი არ ვიყავ ნებისმიერი იქ მოთამაშე, ვინც ვიყავით. ვისაც ოდნავი ფიზიკური შესაძლებლობა მაინც ექნებოდა რომ რამე გაეკეთებინა, ყველა ეგრე იქნებოდა ჩემთვის, იმიტომ კი არა რომ მე ისა ვარ რაღაცა და გიჟი ვარ და შევარდემო. ნებისმიერ ეგრე იქნებოდა, ამით მინდა რომ ხალხმა გაიგოს რამდენად შეგვილია და რამდენად მაგრა გვინდა რომ აი ხა ანტონს გამოსილი აქვს ეგ და ერთად ვიკეთებია ეგეთი რაღაცეები რა, რამდენად ყველაფერზე წამსვლელები ვართ რომ საქართველოს წარმატება მოუტანოთ რა, არ არსებობს იქ რაღაც თავის დაზოგვა რა, განსაკუთრებით სოფლიოზე და რა მაგრა გვინდოდა ეხა ეგ ყველაფერი მომართული იყო იმისთვის რომ ფიჯისთან გვეთამაშა მაგარი თამაში და მოგვეგო, მაგისთვის იყო ეგ ჩემი თავგანწირვაც და ყველას თავგაწირო. არა, ნუ არ გამოვიდა ის პერიოდი, რაც გავიარეთ, რასაც გაუძელით, ყველაფერი იყო მიმართული იმისთვის, რომ აი ეგ თამაშები მოგვეგო, მაგრამ ნუ ეგრე ხდება სპორტში, ნუ ჯობნის რა მოწინააღმდეგე ხა შეშენზე ძლიერია. მოკლედ ნუ ეგ თამაშები ვითამაშე, ჩემი თამაში ნუ თავისთავად უკმაყოფილო ვარ, ნუ რა კოჭლი ვიყავი ფაქტიურად და ნუ ყველაზე ნორმალური თამაში საბოლოო ჯა ურუგვაისთანაც ვითამაშე, ყველა ეს ადრენალინი და ის რო შემოდიოდა იმაში, მე უკვე ამ ფეხსაც ტკივილსაც ვეღარ გზნობდი და
ну, имастан, как я. Австралия станет, когда нормальный тамаш, дога, на крабе сезда, пира, да, чемис, ну, Уругвай, на арбизах, Уругвай, там, обигет, ти, гундеп, там, видзахе, и уходи, мисер, Уругвай, Фиджи, смогу, Махрамайнс. Чамо, иди, мере, когда, ну, вицеро, эспехи, эссе, там, виси, дармурчива, да. Все, каса, гебиеру, эспехи, там, виси, дармурчива, и сит, вицеро, рагаса, серьезно, не чист, а вот и сапрангечи. Ну, гада. Саклубо карьера, да, генгра. Саклубо карьера, да, паузе були, маке, хабиці, да, да, генгра. А егети пехит клубши, гамори схули, а тели цель, роме, тамаша физикурат, череха, накрепши, исе мивлиднен, да, им денис трапи, да, ори, екими таузе, да, треши отхварджи, да, дам, кой боднен, да, асе шемдек, да, асе шемдек, джо, джо, хети, кой период, има туиса, да, чем туиса. Ну, а вот и сапрангечи, мы веди хирург тогда, хирург мало нахаяет, могли то гасак это были арио, савара удон, нацил добрый викне, ба и сей кне, ба твое сей кне, ба он уверга качаво, ра шансе, мы свицо дида, ну, кое гамоли им кона, да рабка, ну, гавик это, гавик это. Ну, гавик это, машин, тато зира, кишу, да, мехуана, зан, магра. Клермонши, гавик. Клермонши, хо, клермонши. Клермонши, цели будак иде, просто зира, камик, даурека, мегобари ари, магиси, хирург, да, даурека, да, саса улига, кетара, амка, смаро, митра, дидия, ши, эскаци, руеуне, бахак, сам, твеши, да, оттуеши, гавик это, мы сами три Гаак это вина дата. Там Берджер мог бы сюда ставить того, да, то все хмадло, мог на таком видак, и дает хлак, и дан, где смадло, бас. Угзал не да. Мог ли трогать авиу, где, эскаси мы уны бара, эс ванили мы уны, ванили ерква, мы кем стро. Истира, ари, эс пехи, уж я, ну, джоре динью, эха мог бы да, уэч, али, все там, эс кеки, имет, кас процент, я не уэч, али, вис, имет, кеки, харом, мы вида, откуда. Мем гонио, сота, упро, адре мог бы да, да, рато, мет, кеки, имет, ром, эсиоро, нахео. Если зирси хочешь, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да, мухли зирси, я хочу себе на эту мозг, да,